საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსკირველი გაგაცნობთ, მანამდე მოკლედ რას ვნახავთ მთავარში. თამარშვანია ლადო ბოჟაძე და მარიამ შელეგია ვინ გახდება ცესკოს თავმჯდომარე, არასამთავრობოებმა პრეზიდენტს კანდიდატები წარუდგინეს. პირველი რაც თქვა საქართველოს პრეზიდენტმა იყო ის რომ მას კანდიდატურა არ ყავს. შანსები თანაბარი ბუნებრივი არა, ფავორიტი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის ქალბატონი თამარშვანია. გაითვალისწინებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი მესამე სექტორის რეკომენდაციებს. ხვალ 12 საათამდე პრეზიდენტი მიიღებს წერილობით შეთავაზებებს, მიიღებს გადაწყვეტილებას დღის ბოლოსთვის, რომელი სამი კანდიდატურა წარადგინოს. დავით კირკიტაძე გურჯაანის სასამართლო პატიმრობაში დატოვა. ეს არის სტანდარტი ჩრდილო კორეის. ამათ შეხედეთ რა. საიდან დაიწყო პრობლემა? გამატარეთ ეხლა თუ შეიძლება. როგორია ოპოზიციის გეგმები? ვაორმაგებთ ჩვენ აქტივობას, უფრო შემტევები ვართ. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას ყველგან. პროტესტი გურჯაანში და ხელისუფლების პოზიცია. ამას სჭირდებოდა რა თქმა უნდა პასუხი და ეს პასუხი იქნა გაცემული. შინაგან საქმეთა მინისტრის გამოსვლას პარლამენტში ხოლ საზა სარალიძე დაესწრება. ვეცდები რომ პირადად მოусმინო რა კითხვები დაისმება გახარიას მიმართ და რა პასუხებსაც გასცემს. რა კითხვები აქვს ოპოზიციას გიორგი გახარიასთან. რატომ არ არის დაწყებული გამოძიება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ამ საქმის აყალბებაში მონაწილეობდნენ? რატომ არ არის დამატებითი გამოძიება დაწყებული ნინდა სუბელიანის საქმეზე? ეგრეთ წოდებული უხილავი დრონები ლონდონში გეითვიკის აეროპორტი უკვე 19 საათზე მეტია დაკეტილი. ასაფრენ ბილიკზე 2 დრონი შენიშნეს, რის გამოც რეისების შესრულება დროებით გადაიდო. ინციდენტის გამო შეფერხდა 760 ფრენა, რაც 100,000-ზე მეტ მგზავრს შეეხო. ამჟამად აეროპორტში ფრენას 11,000-მდე მგზავრი ელოდება. შეფერხებამ შესაძლოა კიდევ რამდენიმე დღე გასტანოს. აეროპორტის ადმინისტრაცია არ გამორიცხავს, რომ ფრენები კვლავ შეფერხდეს, ამიტომ მგზავრებს ურჩევენ რეისის შესახებ ინფორმაცია გადაამოწმონ. პოლიციის თქმით, თავდასხმა ტერორისტული არ არის, თუმცა აეროპორტის ფუნქციონირებისათვის ხელის შეშლა განზრახ სცადეს. ამ დრომდე უცნობია, ვინ მართავდა დრონებს. Pirveli ერთ-ერთ მგზავრს დაუკავშირდა, რომელიც აეროპორტში იმყოფება, ნუცა ადამია Georgian Airways-ის უყურადღებობაში ადანაშაულებს. ავიაკომპანიის წარმომადგენლის თქმით, Georgian Airways იქ წარმომადგენელი არ ხავს, თუმცა Georgian Airways-ის 99 ქართველ მგზავრს გეითვიკის აეროპორტის წარმომადგენელი ემსახურება. კანონის მიხედვით აეროპორტის მიმდებარედ 1 კილომეტრის რადიუსში და 120 მეტრზე მაღლა დრონის ოპერირება აკრძალულია, რადგან ეს თვითმფრინავთან დაჯახების და ავიაკატასტროფის გამოწვევის რისკებს ზრდის. კანონდარღვევა 5 წლით თავისუფლების აღკვეთით ისჯება. გასულ წელს დრონების გამო 100-მდე მსგავსი ინციდენტი მოხდა. გუშინ საღამოს 6 საათიდან Georgian Airways-ის მგზავრები ვართ გაჭედილი აეროპორტში. 4 საათი ვიჭერით თვითმფრინავში, საიდანაც არ გადმოვყავდით იმის გამო, რომ არანაირი ინფორმაცია არ ქონდათ. ჩვენ რო ურეკავთ ამ კომპანიას, პრეტენზია აქვს, როგორ თუ რაღაცა გვაწუხებს. 17 საათი არის, რაც ვართ აეროპორტში. მანამდე 4 საათი ვიყავით თვითმფრინავში გაჩერებულები და მართლა წარმოუდგენელია ესეთ პირობებში ყოფნა და ძალიან არაინტერესებს. არც პასუხსაც არ გვცემენ რომ ურეკავთ და ვეუბნები. იმის გამო რომ თვითმფრინავები არ აფრინდნენ, ყოველ ჯერზე როცა საფრენი ბილიკები იხდება და თვითმფრინავები სათხოვნაში მოდიან, ვიღაც ადამიანი უშვებს ამ დრონს, რომ ვერ მოხერხდეს ვერც ერთი თვითმფრინავის აფრენა. ყაჩაღობა ვაზის უბანში საქართველოს ბანკის ექსპრეს ფილიალზე დაშვებულია დაცვის თანამშრომელი, რომელიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში გადაიყვანა. ჩამსხვრეულია ბანკის შესასვლელი კარის მინაც. თვითმხილველები ყვებიან, რომ რამდენიმე შეერაღებული ნიღბიანი ბანკის შენობაში სამუშაო საათების დასრულების წინ შეიჭრა, როდესაც ინკასაციის მანქანებს ფული უნდა წაიღოთ. ამ დროისთვის დაკავებული არავინაა, მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. კაცი შემოვიდა და თქვა რომ ყაჩაღობაა და გაიქეჩა. გასროლის ხმა ჩვენ არ გავიგია, მაგრამ ბიჭები ამბობენ რომ იყო გასროლის ხმა. ან ცეცხლსასროლი იარაღია, ამბობენ ავტომატიკურად და ერთ-ერთი. დაზერელებული არის ბიჭი მარტო. კონდანო ავტომატი ჩაარტყეს, როგორც თვალისგან უგუნებული. სიკვდილს სიცოცხლის სამსახური პროფესია მეშახტე და კიდევ ერთი საპროტესტო აქცია ტყიბულში. ტყიბულელები მთავრობას დანაპირებს ახსენებენ მინდელი შახტის გახსნას და სამუშაოების აღდგენას თხოვენ. მეშახტეების თქმით, შახტი 16 ივლისის უბედური შემთხვევის შემდგომ დახურულია. მთავრობის მიერ დანიშნული კომპენსაციები კი ყველა მეშახტეს დაგვიანებით ერიცხებათ, რის გამოც ადგილობრივებს საბანკო ვალდებულებები ეკისრებათ. ასევე დაახლოებით 600 ოჯახს დღეს ტყიბულში ელექტროენერგია დავალენების გამო არ მიეწოდება. სესილი ბოკერია ტყიბულიდან შახტში დასაქმებულების პრობლემებზე მოგვიყვება.
მინდელის შახტის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს დაახლოებით 3 საათიანი საპროტესტო აქცია გაიმართა. შახტის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილები იყვნენ მეშახტეები და აპროტესტებენ სწორედ მინდელის შახტის დახურვას. მოგეხსენებათ 16 ივლისის უბედური შემთხვევის შემდგომ მინდელის შახტში შეჩერებულია სამუშაოები, რადგან სწორედ ამ უბედურ შემთხვევას ემცხვერპლა 4 ადამიანის სიცოცხლე, 6 კი მძიმედ დასჯავდა. სწორედ ამ უბედური შემთხვევის შემდგომ მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება და მინდელის შახტი დახურა სამუშაოები შეაჩერა. სწორედ ამას აპროტესტებდნენ დღეს მეშახტეები და აცხადებენ, რომ კომპენსაციები, რომლებიც მთავრობამ მათ დაუნიშნა, თვითონ თვემდე დაახლოებით 5-6 დღით აგვიანებს და ამის გამო მათ ექნებათ პრობლემები ბანკებთან, ასევე როგორც დღეს ერთ-ერთმა მეშახტემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ტყიბულში დაახლოებით 600 მცხოვრებ ოჯახს დღეს და გუშინ გაეთიშა ელექტროენერგიაც, ვინაიდან და იმიტომ რომ მათ ვერ გადაიხადეს გადასახადი. რაც შეეხება უშუალოდ მათ მოთხოვნებს, მათ მთავარი მოთხოვნა დღეს არის, რომ აღდგეს და გაგრძელდეს სამუშაოები, როგორც თავად შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, ამ დროისთვის მინდელის შახტში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და გახარიას უწყება ელოდება ექსპერტიზის დასკვნებს, თუ რამდენად უსაფრთხო იქნება ამ შემთხვევაში სამუშაოების აღდგენა და რამდენად უსაფრთხო იქნება მინდელის შახტი იქ მომუშავე ადამიანებისთვის. შესაბამისად ექსპერტიზის დასკვნების გადაცემის შემდგომ გახარიას უწყება გადაწყვეტს გაგრძელდება თუ არა მინდელის შახტში მუშაობა. დღეს დაახლოებით 3 საათის განმავლობაში აპროტესტებდნენ მეშახტეები აქ არსებულ ვითარებას და აცხადებენ, რომ მათ, როგორც უკვე გითხარით, კომპენსაციები დაახლოებით 5-6 დღე უგვიანდებათ. ტყიბულის ნახევარ მცხოვრებ ხალხს არ მიეწოდება დღეს ელექტროენერგია და მათი მთავარი მოთხოვნა დღეს მთავრობასთან, მთავარი გასაჭერი და მთავარი პრობლემა არის სწორედ მინდელის შახტის დახურვა. კრედიტები ჰქონდა, გასასტუმრებელი ელექტროენერგია ჰქონდა, გაზი ჰქონდა, კომუნალურები ერთი სიტყვით და ესენი სულ ყველაფერი 600 ადამიანს ჩაეჭრა. ვდგავართ ამ პრობლემის წინაშე, რომ დაგვიანებული ხელფასის გამო უფრო მეტი სოციალური ფონი შეგვექმნა აქეთ. აღარ გვინდა ეს სხვისი გამოგზანილი და ეს სხვისი მოტანილი ფული და დამადლოვებული ფული, ასე რომ ვთქვათ რა. ეს მთავრობა ეხტის ამას თუ კომპანია ეხტის, უკვე ჩვენთვის აღარ აქვს ამას მნიშვნელობა. ყოველი თვის დასაწყისში ასეთი პრობლემა არის და ყოველი თვის შუა რიცხვებში და ყოველი თვის ბოლოს ასეთი პრობლემაა. ეკონომიკის მინისტრს მიმართავ პირადად მე ერთ-ერთი მეშახტე და ჩემს ზურგს უკან კიდევ უამრავი მეშახტეები არის. მიმართავ თითოეული ჩვენთაგანი. თუ განცდა არ არის გაჭირვების საქართველოში და მით უმეტეს ტყიბულში ჩამობრძანდეს და ერთი დღით იცხოვროს ჩვენი ცხოვრების წესით. რამოდენიმე დღეების უკან უკვე მეშახტეებს ჩაუჭრეს გაზი, დენი, ბანკები თავისი მონსტრი კანონებით მეშახტეებს კიდევ უფრო მეტ გადასახადებს აღთევინებენ, ვინაიდან ხელფასები არ დაერიცხა თავის დროზე. აქედან გამომდინარე გაჩნდა დღევანდელი პროტესტი, დღეს ჩაირიცხა უკვე ხელფასები, მაგრამ სამომავლოდ 15 იანვარსაც ველოდებით, რომ შეიძლება ისევ შეგვექმნას იგივე პრობლემები. აქედან გამომდინარე, ვთხოვთ სულ ყველას, ვისაც შეუძლია გადაწყვიტოს ეს ყველაფერი, დროზე მიიღონ რეაგირება. ჩვენი თხოვნა არის მთავრობის მიმართ. მოგცეს დროულად იმის გარანტიები, რომ ამუშავდეს შახტი, დავსაქმდეთ, მეშახტეები იყვნენ დასაქმებული და გქონდეთ იმის მოლოდინი, რომ ყოველ თვის 15 რიცხვში დაერიცხებათ ხელფასი. ჩვენ გვინდა მუშაობა, ეს ბიჭები ტყილა კი არ დგებიან აქანა. ყველას ოჯახებია, ყველას თავისი საჩენია. თქვენი შემოსავლის წყარო რა არის? მეტი არაფერი, ჩვენი შემოსავლის წყარო არის ჩვენი შახტა. საპროტესტო აქცია მინდელის შახტის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე დასრულდა. მეშახტეებმა დღეს კიდევ ერთხელ მიმართეს მთავრობას მოთხოვნით, რომ გაიხსნას მინდელის შახტი და აღდგეს სამუშაოები. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი პერმანენტულ აქციებს აანონსებენ. მეშახტეების პრობლემებზე სესილი ბოკერია საუბრობდა. ახალი პრეზიდენტის პირველი ტესტი და პირველი გადაწყვეტილება არასამთავრობო ორგანიზაციებთან სალომე ზურაბიშვილის თითქმის 1 საათიან შეხვედრაზე ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატები დასახელდნენ. ლადო ბოჟაძე, მარიამ შელეგია და თამარ ჟვანია ცესკოს მოქმედი თავმჯდომარე, რომელსაც კანონი მეორე ვადით არჩევის უფლებას აძლევს. გაითვალისწინებს თუ არა პრეზიდენტი მესამე სექტორის რეკომენდაციებს აღნიშნულ პირებთან დაკავშირებით, ხვალ გახდება ცნობილი, მანამდე რომელი ორგანიზაციები ესწრებოდნენ შეხვედრას და ვინ არიან დასახელებული კანდიდატები, რუსუდან დუმბაძე გვეტყვის.
დიახ, უნდა დავიწყოთ პირველი კითხვით, ვინ ესწრებოდა პრეზიდენტთან კონსულტაციებს? Როგორც ცნობილია, სალომე ზურაბიშვილმა შეხვედრაზე არჩევნებზე მომუშავე ყველა ორგანიზაცია მიიწვია და მე ჩამოგითვლით რამდენიმე მათგანს. ამ შეხვედრას ესწრებოდა უფლებადამცველთა სახლის დამფუძნებელი მამუკა ტუსკაძე, ადვოკატთა და იურისტთა საერთაშორისო ობსერვატორიის ხელმძღვანელი გრიგოლ გაგნიძე, ასევე მოძრაობა არა ნაციზმს დამფუძნებელი ნანა კაკაბაძე, სოციალური და პოლიტიკური განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ნინო ჩარკვიანი და რამდენიმე ორგანიზაცია. ამ შეხვედრას არ ესწრებოდნენ ორგანიზაციების საერთაშორისო გამჭვირვალობა და სამართლიანი არჩევნები, რომელთა ხელმძღვანელებმა ჩვენ გაგვიცხადეს, რომ მათ მოწვევა მიიღეს საათნახევრით ადრე და შეხვედრაზე მისვლას ისინი ფიზიკურად ვერ შეძლებდნენ. რაც შეეხება კითხვას, ვინ დაასახელეს NGO-ებმა ერთსაათიან შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა 3 კანდიდატურა წარუდგინეს პრეზიდენტს. ესენი არიან ლადო ბოჟაძე, სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც საუბრობს იმ საკითხებზე, რომელსაც ის ცესკოს თავმჯდომარეობის შემთხვევაში გაამახვილებდა ამ საკითხებზე ყურადღებას. ასევე კანდიდატ შორის არის ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჟვანია, რომელიც ამ პოსტს იკავებს 2013 წლიდან და კანდიდატებს შორის ასევე არის მარიამ შელეგია, რომელიც მისი თქმით მუშაობს მთავრობის ადმინისტრაციაში და სოციალურ ქსელში მის პირად გვერდზე შეხვდებით ფოტოებს სალომე ზურაბიშვილთან ერთად. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც მესამე სექტორი ამბობს, ცესკოს თავმჯდომარე უნდა იყოს უპარტიო და არ ასოცირდებოდეს რომელიმე პოლიტიკურ ფიგურასთან ან პარტიასთან, ჩვენ დავინტერესდით რა კავშირი აქვს მარიამ შელეგიას სალომე ზურაბიშვილთან. მან ის ირწმუნება, რომ ის არ მონაწილეობდა საარჩევნო კამპანიაში და არის რიგითი მხარდამჭერი. კანდიდატები ამბობენ, რომ მათი ხედვების გაზიარებისთვის ისინი მზად არიან ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და ასევე აღსანიშნავია, რომ ასევე დასახელდა ცესკოს მდივანი გიორგი ჯავახიშვილი, რომელიც როგორც ცნობილია, თავად ამბობს უარს ამ პროცესში მონაწილეობაზე. Დაწყვეტილებას მიიღო ცენტრალური საარჩევნო კომისია, ბუნებრივია მე მექნება შეხვედრა თუ ამას ჩათვლიან ისინი საჭიროდ მოისმინონ ჩემი პოზიციები, აქვე ითქვა რომ შესაძლებელია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მათ შორის დღეს დასახელებული კანდიდატები მივიდეთ და ჩვენი ხედვა გავასწროთ ამ მიმართულებით. შანსები თანაბარი ბუნებრივი არ არის, ალბათ თამარი გახდათ მოქმედი თავმჯდომარე, ის 5 წელია თანამშრომლობდა იმ ადამიანებთან, ვინც მას ფარი უნდა დაუჭირონ და ბუნებრივია სავარაუდოდ ფავორიტი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის ალბათ თამარ ჟვანია. აბსოლუტურად ყველა საარჩევნო პროცესში ზოგადად ვიღებდი მონაწილეობას. მე ვახორციელებდი მენეჯმენტს უღმაღლეს ზონებზე და მე ვიყავი სახელმწიფო კომისიის ამორჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისიის აპარატის უფროსი, რომელმაც მიუკერძოებლად შეასრულა თავისი მოვალეობა. აქედან გამომდინარე, ჩემი წარსული ისტორიიდან გადაწყვეტეს ჩემთვისაც მოულოდნელი იყო. თქვენი ფოტოები ვნახეთ Facebook-ზე, უბრალოდ თქვენ გულშემატკივრობდით მას. ყველას აქვს თავის არჩევანი, 800.000 ადამიანმა ერთ კანდიდატს და 1,200,000-მა მეორე კანდიდატს. ასე რომ ორი კანდიდატიდან ერთად აუცილებლად გულშემატკივრობდა წელი საქართველოს. საიას კონკრეტული კანდიდატი არ დაუსახელებია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროცესი სწორედ ფორსირებულად წარიმართა. ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმ კრიტერიუმებზე, თუ რა კრიტერიუმებსაც უნდა აკმაყოფილდებდეს საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და რა თქმა უნდა ეს არის ასოცირება არ უნდა ხდებოდეს კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან, ასევე უნდა ყურადღებაში იყოს მიღებული პროფესიონალიზმი. შეხვედრის დასრულების შემდეგ სალომე ზურაბიშვილს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, განცხადება გააკეთა მისმა ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ლაშა ჟვანიამ, რომელიც ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილი საბოლოო გადაწყვეტილებას კანდიდატებთან დაკავშირებით მიიღებს ხვალ დღის მეორე ნახევარში, მხოლოდ მას შემდეგ, რაც არასამთავრობო ორგანიზაციები, ისინი ვინც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ, ამ ინიციატივებსა და რეკომენდაციებს უკვე წერილობით ჩააბარებენ პრეზიდენტის ადმინისტრაციას. არის ძალიან კარგი, კონსტრუქციული და მნიშვნელოვანი და აუცილებელი. რამოდენიმე კანდიდატურა არის დასახელებული არასამთავრობო სექტორის მიერ, სხვადასხვა კანდიდატურები არიან დასახელებულები. ხვალ 12 საათამდე პრეზიდენტი მიიღებს წერილობით შეთავაზებებს ამავე არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, მათ შორის ბიოგრაფიებს დასახელებული კანდიდატურების და შემდგომში პრეზიდენტი მიიღებს გადაწყვეტილებას დღის ბოლოსთვის, რომელი 3 კანდიდატურა წარადგენს. როგორც ცნობილია, სალომე ზურაბიშვილს ხვალ დღის ბოლომდე აქვს ვადა, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას თავმჯდომარის 3 კანდიდატურა წარუდგინოს. ამ კანდიდატურებს განიხილავს თავად ცენტრალური საარჩევნო კომისია და გადაწყვეტილებას ის მიიღებს, თუ რომელი კანდიდატი დაიკავებს თავმჯდომარის პოსტს. ეს მოხდება 5 დღის ვადაში, თუ კი იმ შემთხვევაში ცესკო ვერ გადაწყვეტს კანდიდატებს შორის რომელმა უნდა დაიკავოს თავმჯდომარის პოსტი, ამ გადაწყვეტილებას უკვე პარლამენტი მიიღებს. რუსთან დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
სასამართლო პროცესი ასობით მობილიზებული პოლიცია გურჯაანში დავით კირკიტაძის მხარდამჭერები გადაწყვეტილების მოლოდინში და მოსამართლის ვერდიქტი. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის საქმე სააპელაციო სასამართლოში გადაინაცვლებს. დაკავებულის ადვოკატები მოსამართლის დღევანდელ გადაწყვეტილებას მეორე ინსტანციაში გაასაჩივრებენ. უფლებადამცველებს ამისთვის 48 საათიანი ვადა აქვთ. თანაგუნდელის დაკავებას აპროტესტებს ოპოზიცია და სამართლიანი ბრძოლის პირობას დებს. ვნახოთ რა ხდებოდა პროცესზე და პროცესს მიღმა. მოსამართლე დავით ნარიმანიშვილმა ბრალდების მხარის პოზიცია სრულად გაიზიარა და დავით კირკიტაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ნაციონალური მოძრაობის წევრმა განცხადება გააკეთა და თქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდობლობას უცხადებს, რადგან ამ პროცესში გახარიას უწყება მხარეა. Poliția moa. Da, canul pentru ce ai de senzație că poți să mă duc la gauție. Este standardul, unde este standardul? Stilul coreis, usetis. Da, eu cred că nici nu scorăm și scorăm bine am dat armă, dar acum da, în hal simțam hertili bisichiți. Pirveli de bisichiți, la ce crezi? Să avem mici sacatos. Eu cred că este sacatos, dar nu putem sacatos. Odată la ce sacatos. პროცესს ესწრებოდნენ ოჯახის წევრები, ბრალდებულის თანაგუნდელები და მხარდამჭერები. მოსამართლის გადაწყვეტილებას ისინი პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებენ. რამდენი პოლიციელია, ვინ არიან ეს ადამიანები, ვის სასამართლოებენ დღეს კრიმინალს, ტერორისტულ ეს რა არის? ეს როგორი საქართველოა ხალხო? ეს არის ჩვენი ქვეყანა, ეს არის ჩვენი სამშობლო, ეს რას გავს ყოველივე? ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ დათო კირკიტაძე გამოვიყვანოთ. სააპელაციო სასამართლოში მივად, რომელიც გაჯერებულია ტარაკანებივით არის გაჯერებული ქოცი მოსამართლეებით. მოხდა ის რაც მოსალოდნელი იყო. მოსამართლეს არც უფიქრია. ჩვენ დიდი ხანია ვიცით ბევრმა საკუთარ ყავზე რომ სასამართლო საქართველოში არის უსამართლო და ხელების შვერა რომ უფრო უსამართლო იყო ადრე არაფერს არ ცვლით ის დღეს არის უსამართლო მაგრამ უსამართლოსთან ერთად დღეს არის ის უკიფარი. ბრალდების მხარე აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას ითხოვდა. პროკურორმა პროცესზე 2015 წელი გაიხსენა, როდესაც დავით კირკიტაძე სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისთვის იყო დაკავებული და 10,000 ლარიანი გირა ჰქონდა შეფარდებული. პროკურორმა თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრმა 3 წლის წინ გირაოს პირობა დაარღვია, შესაბამისად მისი პატიმრობაში დარჩენა აუცილებლად მიიჩნია. დაცვის მხარე სამართლებრივ ბრძოლას აგრძელებს და გადაწყვეტილების გასაჩივრებას სააპელაციო სასამართლოში აპირებს. ასე რომ გასაგებია ვარაუდი რომ მოსამართლეების არჩევის და თავის აღებების მისი დიდი მიმარება არ გამოცხადდება სამართლოში რითაც ხელში განაჩენის აღსრულებას არ ჩაედინა ახალი დანაშაული მან დაამტკიცა გირაოს გამოყენების პირობა და ამჟამად იმხილება ახალი განზრახი ძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენაში რაც იძლევა გასაგებია ვარაუდის საფუძველს რომ მისი მხრიდან მაღალი ახალი დანაშაულის ჩადენის რისკი მათ შორის მოწმეებზე ზემოქმედების და მტკიცებულებათა ოპოზიციის ხელი შეშლის კუთხით. ვერ ხვდები რითი დაასაბუთებს სასამართლო რომ არა პატიმრობა დავით კირკიტაძე აპირებდა მიმალვას ან შესაძლოა მას მოეხდინა ზემოქმედება მოწმეებზე და მტკიცებულებები გაენადგურებინა, როდესაც ყველაფერი არის ფირზე აღბეჭდილი და მოწმეების 100% არის პოლიციის თანამშრომლები. პროცესის პარალელურად გურჯაანის სასამართლოს ეზოს მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიციის უპრეცედენტო რაოდენობა იყო მობილიზებული. სხდომის დაწყებამდე თინა ბოკუჩავა სამართალდამცველებს დაუპირისპირდა. ბოკუჩავა კირკიტაძის პროცესზე შეცდომას ითხოვდა. უსაფრთხოების სამსახური კი ამის საშუალებას მას არ აძლევდა, რადგან სხდომათა დარბაზი სავსე იყო. გახარიას ვეკითხები, რატომ შეიძლება რომ დავით კირკიტაძის ძმა, ოჯახის წევრი, რომელსაც უჭერს ძმას, უკანონოდ თქვენ არ გეუბნებით, აი ამათ ვეუბნები და გახარიას ვეუბნები. გამატარეთ ეხლა თუ შეიძლება, გამატარეთ ეხლა თუ შეიძლება, გამატარეთ. გამატარეთ თუ შეიძლება. გამატარეთ ეხლა თუ შეიძლება. გაშვებით ხალხო. გაშვებით, გამაგებინეთ. გამატარეთ თუ შეიძლება. სხდომა სულ საათნახევარი გაგრძელდა და მოსამართლემ დაცვის მხარის არც ერთი შუამდგომლობა არ გაითვალისწინა. მათ შორის 27 დეპუტატის მოთხოვნა კანონმდებლები მოსამართლეს დავით კირკიტაძის გათავისუფლებას თხოვდნენ. დეპუტატებს შორის იყო ქართული ოცნების წევრიც. ამის შესახებ განცხადება დღეს კახა უფრიაშვილმა გააკეთა.
სამართლიანი სასამართლოს პრინციპებიდან გამომდინარე, რათა არავის გაუჩნდეს ეჭვი, რომ ქვეყანაში შერჩევითი სამართალი მოქმედებს, დავით კირკიტაძის მიმართაც შესაძლებელია არასაპატიმრო სასჯელის გამოყენება. ამიტომ ვთხოვთ დავით კირკიტაძის საქმის განხილვად მოსამართლეს აღკვეთის ღონისძიების სახით, მას შეუფარდოს არასაპატიმრო სასჯელის რომელიმე ფორმა, გირაო ან შინაპატიმრობა, თუ ეს შესაძლებელია. დავით კირკიტაძეს ბრალად ედება პოლიციაზე თავდასხმა, ფიზიკური შეურაცხყოფა და ქონების დაზიანება. წინა სასამართლოს სხდომა 12 თებერვალს გაიმართება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კირკიტაძეს 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. დავით კირკიტაძის დაკავებაზე განმარტებებს აკეთებს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და ამბობს, რომ პატიმრობის გამოყენების კონკრეტული საფუძვლები არსებობდა. უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ პოლიციელების მიმართ განხორციელებული ნებისმიერი სახის ძალადობა მკაცრად უნდა ისჯებოდეს, შესაბამისად მოსამართლემ ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღო. დავით კირკიტაძეს ბრალი ედება კონკრეტული დანაშაულის ჩადენაში, კადრები საზოგადოებამ კარგად იხილა. დღევანდელი აღკვეთის ღონისძიება, როგორც ვიცი, პატიმრობა შეეფარდა, არ არის დასასრული ამ საქმის, ეს არ არის განაჩენი. დაველოდოთ შემდგომში როგორ განვითარდება მოვლენები. დაკავებას უნდა ველოდოთ თუ არა, ალბათ ეს არ იქნება სწორი შეკითხვა. დაკავება იქნება იქ, სადაც სათანადო საფუძველი იარსებებს, იქ სადაც არ იარსებებს და დევნის საფუძველი იარსებებს, პირდაპირ დაიწყება სისხლის სამართლებრივი დევნა და ბრალი წარედგინება შესაბამის პირებს. არის კიდევ რამოდენიმე кейსი ინდივიდუალური, სადაც კონკრეტული პირების სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პოლიციელების შეურაცხყოფა სხვადასხვა ფორმით გახდეს ყოველდღიურობა და ამის ტენდენცია გამოიკვეთა ერთგვარად ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ამას სჭირდებოდა, რა თქმა უნდა, პასუხი და ეს პასუხი იქნა გაცემული კანონის პარაგრაფში. აშკარად ოპოზიციას იმ დღეს ჰქონდა თვითმიზანი მოეწყო პროვოკაცია, ეს მათ შეძლეს პოლიციელებისთვის შეურაცხყოფის მიყენება, ამას ბუნებრივია ჭირდება პასუხი ხელისუფლების მხრიდან. არანაირად კავშირი არ აქვს ამას ოპოზიციასთან. ეს არის კანონდარღვევა, რომელიც ცხადი თვალსაჩინო იყო, ყველამ ნახა. მიუხედავად იმისა, ვინ დაარღვევს კანონს, უნდა აქვს პასუხი. გენერალური აუდიტორის სემისთვის სოფაფარწყავზე 5,000 დოლარია შეფარდებული. ვერ გეტყვით, კიდე გიმეორებ, იურიდიულ თუ ოდეს მე გადაკვალიფიცირება გავაკეთე და გავხდიან ადვოკატი ან პროკურორი, შემიძლია უფრო დეტალურად მუხლობრივად გესაუბროთ. ჩვენ ნახეთ კადრები, რაც მე მგონია, რომ ობიექტურ დამკვირვებელში არ უნდა იწევდეს იმ განცდას, რომ რატომ მოხდა რეაგირება. გაცილებით უფრო ძნელი ან შეუძლებელი იქნებოდა დასაბუთება, რომ არ მომხდარიყო რეაგირება ამ ფაქტებზე. იმიტომ ეს იქნებოდა წამახალისებელი ფაქტორი სხვა დანაშაულებრივი საკითხი. ხორავის ქუჩის საქმეველის ციხეში მომხდარი ინციდენტი, დავით კირკიტაძის პატიმრობა, ზუგდიდში იაკერზაიას გარდაცვალების საქმე, ახალქალაქში ოპოზიციის მხარდამჭერების ცემის ფაქტი. გახმაურებულ საქმეებზე შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტის რიგარეშე სხდომაზე ოპოზიციის და მმართველი გუნდის კითხვებს უპასუხებს. ფორმატით უკმაყოფილო ოპოზიცია ხვალინდელ სხდომაზე დასწრებას და მწვავე შეკითხვების დასმას აპირებს. ხოლო გიორგი გახარიას წლიურ მოხსენებაზე დასწრებას გეგმავს საზა სარალიძეც. ბევრი კითხვა მაქვს, სხვათა შორის ბატონ გახარიასთანაც და უფრო მეტი კითხვა ბატონ თადუმაძესთან. საზა სარალიძე მისი შვილის მკვლელობის საქმეზე პასუხებს შინაგან საქმეთა მინისტრისგან პირადად სხდომათა დარბაზში მოისმენს. გიორგი გახარიას მოუწევს პასუხები გასცეს კითხვებს, რატომ არ დაიწყო დამატებითი გამოძიება საქმის გაყალბებაზე და რატომ არ დააკავეს მიხეილ კალანდია. მანამდე კი საზა სარალიძე საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე სერგი კაპანაძე შეხვდა. მათ ის კითხვები შეაჯამეს, რომლებიც საგამოძიებო კომისიამ დასვა, თუმცა პასუხები ამ დრომდე არ არსებობს. ბევრი კითხვა მაქვს, სხვათა შორის ბატონ გახარიასთანაც და უფრო მეტი კითხვა ბატონ თადუმაძესთან, რომელთანაც გაგზავნილი მაქვს ღია შეტყობინება, რომ ვინ სურს მასთან შეხვედრა შემოხდება დამცველად, მაგრამ ფაქტია გვემალება და არ გვეხმაურება. ერთადერთი მთავარი კითხვა ის არის ისევ და ისევ, ვინ მოკლა ჩემი შვილი, რატომ აფარებიან ხელს ასე გამალებით, ასე ვთქვა და გაფაციცებით. ეს საქმე უნდა იყოს აუცილებლად დასმული. ხელისუფლების დამოკიდებულება არის, რომ ასე ვთქვათ, გადაავადოს ამ კითხვებზე პასუხისგაცემა. იმედი აქვს, რომ საზოგადოებრივი ყურადღება მოდუნდება ამ თემის მიმართ და ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არ დავუშვით. მას არ გამოუვა, რომ აი ესე თავი აარიდოს პასუხებს და სადღაც ერთგან თვალის შაკვი და მეორეგან გაღიმები და ესე გაზრომ გამოძრომით არ გასცეს ყველაზე მნიშვნელოვან კითხვებს პასუხი.
ხორავას ქუჩის საქმე ხვალინდელს ხდომაზე საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება, თუმცა ოპოზიცია სხვა საკითხების დაყენებასაც გეგმავს. ნაციონალური მოძრაობა, როგორც თავად ამბობენ, საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბებასა და დავით კირკიტაძის დაკავებაზე შეეცდება პასუხების მიღებას. მათივე თქმით, გიორგი გახარია თავს ვერაფრით გაიმართლებს და ბოლო დროს ჩადენილი დანაშაულებების გამო მან თანამდებობა უნდა დატოვოს. გადაწყვეტილებას რომ ლანაუსტომაზე მოვიდეს და წლიური ანგარიში წარდგეს და თითქოს რაღაც თავის გამოჩენის საშუალება ხონდეს, ესეც ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფანდია თუ ფრიკია უმრავლესობის, არავითარი თავგამოსაჩენი ამ სამინისტროს არ აქვს, ჩვენ ვნახეთ ის ძალადობა და განსაკუთრებით ძალადობა პოლიტიკურ ოპოზიციაზე და გაყალბებული არჩევნები, რომელზეც პირდაპირ პასუხის მიღებელი არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ის რომ საზოგადოებაში ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს, არ უარყოფენ მართულ გუნდში. კითხვები შეიძლება იყოს ბევრი, შეიძლება შეეხებოდეს მრავალ თემას, მით უმეტეს რომ სულ ახლა ხანს გამოვიარეთ საარჩევნო პერიოდი, რომელიც საკმაოდ დაძაბული იყო და შესაბამისად ბევრი საკითხი არის, რომელზეც შეიძლება ინტერესი იყოს ძალიან მაღალი. იქნება მწვავე კითხვებიც, ალბათ ოპოზიცია ეცდება გამოიყენოს ეს შანსი. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად მინისტრებმა არ უნდა ეძებონ კომფორტი პარლამენტში, მინისტრებმა კითხვებს უნდა ხშირად უნდა იარონ პარლამენტში და მოსაზრებები უნდა გააცვალონ მთავარ პოლიტიკურ ორგანოს. ოპოზიციის ბრალდებებს დღეს არ უპასუხა გიორგი გახარიამ, რომელმაც მოსმენის თხოვნით თავად მიმართა პარლამენტს. მინისტრის ნაცვლად კომენტარი მისმა მოადგილემ გააკეთა. ნათია მეზრიშვილი ამბობს, რომ გიორგი გახარიას ყველა კითხვაზე პასუხი აქვს. შეკითხვები აქვს არამხოლოდ უმცირესობას და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, არამედ უმრავლესობასაც, მათ შორის ბოლო დღეების განმავლობაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დიახ, რაც შეიძლება ფართო საზოგადოებას ვესაუბროთ ამ საკითხებზე, რასთან დაკავშირებითაც მინისტრთან შეკითხვები არსებობს. შინაგან საქმეთა მინისტრი ხვალინდელს ხდომაზე სამინისტროს მუშაობის შესახებ ანგარიშს წარადგენს, რის შემდეგაც უკვე დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. კულტურის პალატის პრეზიდენტი ოპერის საბალეტო დასის ხელმძღვანელის წინააღმდეგ დავით ოქიტაშვილი ნინო ანანიაშვილის თანამდებობიდან გადადგომას ითხოვს და აქციებს აანონსებს. მიზეზად ოქიტაშვილი ამბობს, რომ არ შეიძლება საბალეტო დასს ხელმძღვანელობდეს ადამიანი, რომლის ქმარიც ხალხს ხელისუფლების დამხობისკენ მოუწოდებს. ნახოთ, რატომ დაუპირისპირდა დავით ოქიტაშვილი ნინო ანანიაშვილს. დაუშვებთ იმას, რომ ამ ქვეყანას მართავდნენ ნარკობარიგები. ამ და არაერთი სხვა განცხადების გამო კულტურის პალატის ხელმძღვანელი დავით ოქიტაშვილი პასუხს არა თავად გრიგოლ ვაშაძეს, არამედ მის მეუღლეს ნინო ანანიაშვილს თხოვს. ოქიტაშვილი მოითხოვს, რომ ანანიაშვილმა თბილისის საბალეტო დასის ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვოს. ის ფიქრობს, რომ საბალეტო დასს არ უნდა ხელმძღვანელობდეს ადამიანი, რომლის მეუღლეც ხალხს ხელისუფლების დამხობისკენ მოუწოდებს. ის ან გამოვიდეს და გაემიჯნოს და თქვას, რომ ის არ ეთანხმება თავის მეუღლის განცხადებებს, ან გადადგეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველა სახელმწიფოში, ყველა ქვეყანაში ოპერა არის სავიზიტო ბარათი ქვეყნის. ოპერა ხელში აქვს ჩაგდებული ვაშაძეებს და ანანიაშვილებს. ყველამ დატოვა საბალეტო დასი და ქართველი ჩვენი ნიჭიერი ბალერონები თუ ბალერინები მოღვაწეობენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენთან ცეკვავს ჩინელი, იაპონელი, ეს არის სირცხვილი. ძალი, მაზლი, მული, ყველა არიან დაკავებული, რომელსაც საერთოდ ბალეტთან გვერდითაც არ გაუვლიან. ოქიტაშვილმა დღეს ანანიაშვილს სხვა ბრალდებებიც წაუყენა და ის ნეპოტიზმში დაადანაშაულა, რასაც არასერიოზულად აფასებენ ოპერისა და ბალეტის თეატრში. ისინი პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციაზე საუბრობენ და წარმოუდგენლად მიაჩნიათ, რომ ქმრის შეხედულებების გამო პასუხს მეუღლეს თხოვდნენ. მიაჩნიათ, რომ აუცილებლად ის პოლიტიზირებას გაგვიწევდა ჩვენ, მაგრამ ეს სრულიად არ ხდებოდა თეატრში პირიქით. თუნდაც ის, რომ ჩვენი თეატრი საზღვარგარეთ არის უკვე მსოფლიო დონის, ეს მხოლოდ მისი დამსახურება, მისი სახელის და მისი გავლენის, ის რომ სურვილი უჩნდებათ სხვა უცხოელ მოცეკვავეებს ჩვენთან ჩამოვიდნენ და ჩვენ თეატრში იმუშავენ, ესეც მხოლოდ იმიტომ, რომ მასთან მოუწევთ შეხება. ის წინსვლა, რაც ქართულმა საბალეტო დასმა განიცადა ქალბატონ ნინო ანანიაშვილის ჩამოსვლის შემდეგ, სწორედ ამ ყველაფერს არ დანახვა, არის ძალიან დიდი უსამართლობა. დღეს რაღაცა ძალიან წარმოუდგენელი ბრალდებები მოვისმინე, რასაც რამდენად არ ვეთანხმებით. ის პრივილეგიები, რაც დღეს საქართველოს სახელმწიფო ბალეტს აქვს, სწორედ ძალიან დიდწილად ქალბატონ ნინოს ავტორიტეტის დამსახურება და ჩვენ ამისათვის პირიქით ძალიან მადლობლები ვართ. ძალიან დიდი პრივილეგიები გვაქვს როგორც საბალეტო დასს, რომელიც ძალიან დიდ მსოფლიო მნიშვნელობის დასებს არ აქვს.
ოკიტაშვილის განცხადებას სოციალურ ქსელში დღეს კრიტიკა მოჰყვა. ექსპერტი გია ხუხაშვილი წერს, რომ ოკიტაშვილს 1927 წელს რომ ეცხოვრა, მსხვერპლი ბევრად დიდი იქნებოდა. ტაბულოს დირექტორი კი იხსენებს, რომ ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო ტურნიკს სახელი მხოლოდ იმის გამო მოხსნეს, რომ ის გიგა ბუკერიას დედაა. ოკიტაშვილის მოსაზრებას აკრიტიკებს სოფო ხორგუანიც. უფლებადამცველი წერს, რომ ანანიაშვილთან მეუღლის საეჭვო პოლიტიკურ ავანტიურაში მონაწილეობას არანაირი კავშირი არ აქვს. ნინო ანანიაშვილი თბილისის საბალეტო დას 2004 წლიდან მას მერე ხელმძღვანელობს, რაც ის საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში სპეციალურად მოიწვია. ანანიაშვილის წინააღმდეგ ოკიტაშვილი და მისი მხარდამჭერები საპროტესტო აქციას იწყებენ. თარიღი ჯერ უცნობია. მეხუთე თვეა საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე არ ხავს. გარდა ამისა, სასამართლო არასრული შემადგენლობით ფუნქციონირებს. დღეს მესამე ინსტანციის სასამართლოში 11 მოსამართლე მუშაობს, რომელთაგან ერთს მიმდინარე საქმეების დასასრულებლად ვადა გაუგრძელდა, ანუ დღის წეს რიგში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 18 კანდიდატის შერჩევა. კანდიდატები იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა შეერჩიოს და თითოეული უვადოდ სრული შემადგენლობის უმრავლესობით პარლამენტმა აირჩიოს. სწორედ ამ პროცესის გამჭვირვალედ წარმართვას ითხოვენ საბჭოს არამოსამართლე წევრები. ნაზი ჯანეზაშვილის ინიციატივას, რომელიც პროცესის ღიაობასა და პირდაპირ ეთერში ტრანსლირებას გულისხმობდა, საბჭოს მოსამართლე წევრებმა მხარი არ დაუჭირეს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრები ამბობენ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის დღეს არსებული რეგულაციები მოსამართლეთა კონკრეტულ კლანს საშუალებას აძლევს უზენაეს სასამართლოშიც გაიმყაროს გავლენები. ამ დრომდე კანონმდებლობით არ არის დარეგულირებული უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა და თავმჯდომარის კანდიდატთა შერჩევისა და ნომინირების გამჭვირვალე პროცედურა. არც ის კრიტერიუმია მკაფიოდ გაწერილი, რომელთა მიხედვითაც კანდიდატები უნდა შეფასდნენ. სწორედ ამ კრიტერიუმების მკაცრად გაწერას ითხოვენ საბჭოს არამოსამართლე წევრები. საბჭოს აქვს ძალიან დიდი უფლებები და არ არის შეზღუდული. მაგალითად, არ არის მითითებული როგორი უნდა იყოს კონკურსი ამ კანდიდატების ასარჩევად, რომ კონკურსი უნდა იყოს ღია, რომ ეს უნდა იყოს ტრანსლირებული, ეს იყო ჩვენი მოთხოვნა. ყველა ეს მოთხოვნა აუცილებელია, რომ საბჭოს დაედგინოს იმისთვის, რომ ჩვენ წავახალისოთ დამოუკიდებელი და კომპეტენტური კანდიდატები, რომ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის შესახებ კონკრეტული პროექტი ნაზი ჯანეზაშვილმა საბჭოს ბოლოს ხდომაზე გაიტანა. პროექტი ღია კონკურს, გასაუბრების პროცესის ტრანსლირებასა და ამ პროცესში საკონსულტაციო საბჭოს ჩართულობას გულისხმობდა. კონსტიტუციის ახალი რედაქციის ამოქმედებას მიმოჩნდა, რომ საბჭო შეხვდა მომზადებელი და რეალურად ჩვენ მივიღეთ ვითარება, რომ საბჭოს არ აქვს პროცედურები, როგორ შეარჩევს კანდიდატურას. არსებობს ბუნებრივია ძალიან მაღალი რისკი იმისა, რომ ნებისმიერი იურისტი, რომელიც მოწონებული იქნება ამ კლანის მიერ, რომლებიც მართავენ სასამართლო სისტემას, იქნეს წარდგენილი კანდიდატურად საქართველოს პარლამენტში. ამიტომ ვფიქრობ, რომ პროცედურა უნდა იყოს მაქსიმალურად გამართული, რათა გარანტიები იყოს მაღალი იმისა, რომ ღირსეული, დამსახურებული კანდიდატები წარედგინებიან პარლამენტს. საბჭოს მდივანი იმ წევრებს, რომლებიც საუბრობენ, რომ თითქოს საბჭოს შერჩევას არაგამჭვირვალედ ჩაატარებს, საბჭოს დისკრედიტაციაში ადანაშაულებს. გიორგი მიქაუტაძის თქმით, საბჭოს მოსამართლეების შერჩევის დიდი გამოცდილება აქვს. ის ირწმუნება, რომ პროცესი იქნება გამჭვირვალე და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. თურმე ჩვენ რაღაც გაუმჭვირვალი პროცედურები გვაქვს, თურმე ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა წარვადგინოთ უზენაესი სასამართლოს კანდიდატები, რაც არის აბსოლუტური სიცრუე. ბუნებრივია, რომ აქ კონკურენტუნარიანი გარემო უნდა შეიქმნას და უნდა იყოს შესაძლებლობა იმის, რომ საუკეთესო კადრების ამორჩევა მოხდეს. კოალიცია კანონში ცვლილებების განხორციელებამდე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნას ეწინააღმდეგება. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებისა და თავმჯდომარის შესარჩევი პროცესის კანონმდებლობით დარეგულირებას აუცილებლად მიიჩნევს კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის. 40 NGO ფიქრობს, რომ პროცედურა კანონმდებლობით უნდა დარეგულირდეს. მით უმეტეს, რომ მესამე სექტორი აქტიურად საუბრობს, რომ სასამართლოში არსებობენ გავლენიანი მოსამართლეები, რომლებიც ძირითადად საბჭოში ერთიანდებიან და აქვთ მოსამართლეებზე ზეგავლენის მოხდენის სხვადასხვა ბერკეტი. NGO-ების შეფასებით მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს გავლენიანი მოსამართლეების მიერ სისტემაში განსხვავებული აზრის დევნაც. კოალიცია მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს დაუყოვნებლივ დაიწყოს მუშაობა კანონში სათანადო ცვლილებების განსახორციელებლად.
ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ საბჭომ უზენაესი სასამართლოს ახალი თავმჯდომარე სწორედ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებისაგან უნდა აარჩიოს. ვინ შეიძლება უხელმძღვანელოს უზენაეს სასამართლოს? გავრცელებული ინფორმაციით აღნიშნულ პოსტზე დასანიშნ კანდიდატებს შორის ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე დიმიტრი გვრიტიშვილი და თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე მიხეილ ჩინჩალაძე განიხილებიან. თუმცა ამ დრომდე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის კრიტერიუმები, რომელთაგან ერთმა სწორედ უმაღლეს ინსტანციას უნდა უხელმძღვანელოს, არ არსებობს. არასერიოზული, არაკომპეტენტური, არაკვალიფიციური მიიღებენ სამართლებრივ პასუხს. დიმიტრი გაბუნია ქალთა მოძრაობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ბრალდებებს ეხმაურება. სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივნის შეფასებით მოძრაობა არაკომპეტენტურ სასაცილო განცხადებებს აკეთებს. დიმიტრი გაბუნიას თქმით, სადაც მის მიმართ კრიტიკის ზღვარი იქნება გადაცილებული სამართლებრივ პასუხს მიიღებენ. ქალთა მოძრაობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა ახლად არჩეულ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მიმართა და მოუწოდა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნად დიმიტრი გაბუნიას კანდიდატურის განხილვის გადაწყვეტილებას გადახედოს. მესამე სექტორისთვის საპარლამენტო მდივნის პოსტზე გენდერულად არამგრძნობიარე ადამიანის დანიშვნა, რომელმაც სექსუალური შევიწროება ლამის ნორმა წარმოაჩინა მიუღებელია. კონკრეტ ჯერ ზვიადი გააკეთებს განცხადებას, ესე აქ არის გაიგივებული თითქოს მე თუ წარმოადგენდი ერთი კონკრეტული პირის ინტერესებს, მე ვიზიარებ ან არ უკაცრავად დავასრულებ. არ გავამარტებ ერთხელ და სამუდამოდ მეტი ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ არასერიოზული და სასაცილოა ამ მოძრაობის მიერ გაკეთებული განცხადებები და არაკვალიფიციური და არაკომპეტენტური. მე მათ ურჩევდი გაიარონ იურიდიული კონსულტაციები და სრულ ბრალდებებს მოეშვან და უკაცრავად დასაშვები კრიტიკის ზღვარის სადაც იქნება გადაცილებული, ისინი მიიღებენ იმ სამართლებრივ პასუხს, რომელიც არის გათვალისწინებული მოქმედი კანონმდებლობით. ნუ გვასწავლის დიმიტრი გაბუნია უფლებადამცველებმა როგორ უნდა ვიმუშაოთ, ვინ უნდა გავაკრიტიკოთ და რატომ უნდა გავაკრიტიკოთ. ეს მისი საქმე არ არის. მან გადაწყვიტა, რომ პერსონალური შეფასებები გაეკეთებინა ზოგადად სექსუალურ შევიწროებაზე და იქ დააფიქსირა, რომ ის მიმოწერა, ის სიტუაციები, რა სიტუაციებში ზვიადევდარიანი იყო ნორმალური, ეს ყველას გვიკეთებიაო განაცხადა და ამაში პრობლემას ვერ ხედავ. სწორედ მისი ეს განცხადება არის პრობლემური ჩვენთვის. საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქცია საპარლამენტო მმართველობის სისტემაზე გადასვლა ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დღის წესრიგისა და საგარეო პოლიტიკის ყველა ძირითად პრიორიტეტებზე ისაუბრეს პარლამენტის თავმჯდომარემ და დიპლომატიური კორპუსის ხელმძღვანელებმა. ასევე მიმოიხილეს რეგიონული და გლობალური გამოწვევები, რომლებსაც გავლენა აქვს საქართველოზე. შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანიც დაესწრებოდა. ესწრებოდა მინისტრის განცხადებით მომავალი წლის განმავლობაში დიპლომატიურ კორპუსს პარლამენტთან უფრო აქტიური კომუნიკაცია ექნება. ახალი კონსტიტუციის პირობებში საპარლამენტო ზედამხედველობის როლი არის განსაკუთრებით გამოკვეთილი. ჩვენი საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის აუცილებელია მუდმივად საქმის გულში ყოფნა მსოფლიოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ამიტომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ჩვენი ურთიერთობა პარლამენტთან მომავალი წლის განმავლობაში იქნება კიდევ უფრო მეტად აქტიური. ასეთი ყოველო ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.